გამარჯობათ. არა, ჩვენ როგორც დაგკვირდით, ჩვეულებრივ ვილაპარაკეთ თქვენს, ბიჭო. როგორც დაგკვირდით, მოკლედ 55 რო გავხსენი. ეგ ვიდეო ავიდა 2000 ლაიქზე და მოკლედ ყუთების მაგივრად დავატრიალებ ამ კარაბილის სპინს, მაგრამ ბიჭო, ჯერ ესენი ხوار გავხსნა. ეს მაგ 5. მეცა აი ეს 5 მაგ. ამას გავხსენ. ხო, ეგ ახსენე. დავი. დავაი. გახურე. თუ ეს ვიდეო ავა 10000 ლაიქზე ამ ეკრანზე ჩევესობი თავით. დევერჯობი. დევერჯობა. ვასკა გადაიღებს. დავაი, ვასკა იღებს. მადლობა. ორა დღევისთვის. მადლობა. დავწუმი. ქეთა, ქეთა. მადლობ წრების აპარატისთვის. მეცვაგის. ომ მაგარია. რა უნდა? არა, ხატაობა რა არის ყველა მაგ. ყველა მაგ, ბიჭო. რა სეტია ვაწე ყველა მაგ. ოუ, ქონია. დავასამეთოს 860. დავაი. ამაზე მაგარი ბიზნესი არა. აი, სარი, ყველაზე პანიკა მომენტი ეხა. აუ რა, ერთიც როგორ გამიტოვა იცი? ერთიც არის 60. მართლა ჩემესობი მონიტორში. აკებ. აკებ ერთი 60-იანი. არა, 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 თითო კი არა. ანუ ერთი 60-იანი გახსენ. დავაი. არ დაუჯეროა. რო 10. დავაი, ბიჭო, თავს დაკლავების ბლომა. პირველი ვეზე რო კარაბინი და. ვაიმე. ჩემ ხო გულმა დამარტო. ერთი. დავაი. დავაი. აღა აღა ვიწყებთ. გულთან ჩამიარა რაღაც რა იყო არის სილვერი. აი რა. აი სილვერი. აი ხო არ ხარდა. ამ რა გინდა. აცადე ასე პირველზე აცადე. ა მასალებიც მიიღო შემოთ. შემეთქება. ო ბიჭო. მადლობა ყურადღებისთვის. სტრიმი გაგრძელდება 2 თვეში, როცა ვალებს გადავხდები. ეს რა არის? კეთილები მო. უფ, გადაოპ. დაო, 5 მოგდ, ბიჭო, 5-ის გახსნა შეიძლება უკვე. რა 5? ეს ბუტიანო, ბიჭო. კი, მოიცან გავხსნათ. იტყუება, ბიჭო, გაანებეთ. აი, შეიძლება. არა, ეს არ მაქვს, ბიჭო. ძმოს გებს, ლობიში რა 20 FPS მაგამ რა. მოიცოდე, იქნებ გავხსნა რა. ახლა დრო. ახლა დრო გაყავს აკებას, ეგე რამე იყოს. ოპა. აი, რამე რა, მაგრა გამიტყდება. ღერზე რამე რამე ამო, თუ გაგია მოაქდე რა, რამე ამო. მაგრამ წხვენია უკვე. აუ ეს მე რა უნდა ია. ხატო. ოტრიელი მომცა. ხატო. ხატო. აჰა. არჯერა. ბიჭო, არა, მე წინგაკ, ბიჭო, ჯერ კიდე წინგაკ. რა მაგ წინ? ღმერთ 20 ტრიალებაში, მოცა 50 სილვერი, რა მაგ წინ? წინგაკ 2000. ამიტომ კლასიფიკაცია პატარა. ეხა აქ ნულს ემოთხს დააქტივებს, იქვერა. დავა, ეხლა ნულს ემოთხი რომ მოაქდოს, ბრატ. ამ მონიტორში შევესობი თავით. ვასკავერი. მადლობა. კარგი მასკა გავყიდე აუცილებლად მოიხმარ. მადლობთ. მიხარია რომ მასკებს მაძლევს, რა უნდა. იცის რომ ახინჯი ვარ თუ რატომას როზა მასკებს. მიდი, მიდი, ჩარტე. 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 მიდი, მიდი. ე. ფიცალი, ფიცალი. სახკო, უარხადა. დავაი, ჩვენ თემა გილეია, ნუ იგავ. არა. შენ გინეცვალი, აია, ბრატ. იდეალ. ამ მონიტორ შევესობი თავით. კარგია. მაგარიზმანე, ეს ჩაიცვიდა. ეს ჩაიცვიდა. მერე ჩაიცვიდა. აა, აკ 50-ზე 500 კრასკას. მადლობთ. რა გინდა, მაგარია, ძმაო. მაგარია. დავაი. ბიჭო, დააბნი ერთი. ეხა არის კარაბინი, ბრატ. არა, რა ერთი და. არა, ეხლა არის ბაგი. დამიჯერე, ეხლა არის ბაგი. ნიკუშ, კაი, რა რამე ზღვაური ხარ, რა ბაგი ღმერთს ვიწო, რა თვი და ბაგი, რა მოატყუე მაინც.
აი მე და შეხედი ხო დამიჯერე არაფერი თავ ამას ხოვნა ჩუჩუ არაფერი კარგია გავას მოუკებ ხოლმე გთხო არაფერი არაფერი დამიკდე დავი ბატერია აი შუ ჩაი ჩუ ცოტა Toxic fan smoke grenade რაის რა მეშვება? ანუ რა? აცუებს. რა? კაში. რამე სხვა ფერია? აი, ფაზაკლებები გაგა. მიდი, შემეში აღარ მაქვს. ძო მეტი აღარ ნახე. 40 დატრიალება გაქვს. მიდი, ბიჭო, რა შოუბი. დათვალა ეგრევე იმან. დიონები, ეხლა აქტივს ფაქტი საკარალ. ძვერდა თქვა რა მიგოსრი მაგრა გამიჭდება ბიჭო რა მიგოსრი აი და აი არ გწხმოიდი ახ მერცფიც სავარკაი ბიჭო ეს რა არის პროჯობს მედი გავუშვი კიდე პარა რაღაცას იცავს მოი ჭამა და ეხა მოი მე რაღაც მომია რომ მომდა ჭამი კუჩუთა გავუტილია ვაქტაკოში ჭამა და მოი აი ხო არა და ბიჭო რამე რა გამიჭდება მატერიალი და ზვანი მოგცა რაც ბიჭო ერთი მატერიალი ხა ნახე რა სიტყვა მატერ ხო რადაო ბიჭო მეტი მატერიალი ზვანი და სმოუკი გაქვს აა ის ჩანთაც არის ჩანთა ეხა შეიძლება ის ბაგი ძალიან ძერს აი ხო არ ღატა მატერიალი ერთმანეთს ხება ზმანი ნახე აი რა ზმანი იდიოტობა რაღაც აუ მაგრა გამიწყლა ხე იმენა მუღამში ჩამეჭვა ეს რა ებია მოაგდა ხო არ ღატა კიდე გაქშასი რა იყო რისი შანსი ბიჭო მე ჯერ კი ვერ გახსნი მე იმას ეხა 10 გახსნი და მე ვეღარ ხსნი მე 900-ს გახსნი რა გინდა? აუცილებელი 100-იანი გახსნა. ები რა. და ეცა. აყლეო. ო მაგარია. მაგარია, მაგარი. ისე 100-ია. მაგარი ტერმინატორია. ე. სადა ნელა და ატრია. და ვამია რა. კაჩები. აი კაჩები. აკრე, აკრე ეკრანსა. აი რა ეკრანს ნიკოს, მერწის ორ ეკრანს მუშტით გავიდა, ახლა მასალა. ხო, გიცხრა. თეატრიალი მეც საერთოდ. თეატრიალი. აუ. არა, ზი, არა. ოი, არა. ოი, არა, ბიჭო, მეკონა მის, ბიჭო. მეთქი გაიფაგა. ეგრე არა, ეგრე არა. აი, დაი კიდეთ, ხო, არ მაქვს ამის ნერვები, ამის დედას შევეცი. ყალე თამაში. ვაჟო, რა ვიდეოს არც უყუროთ. ყლეობა. ყლე თამაში. ოპა, ორი მატერია. არა, არა, кай ვიდეო. და ეს მატერიალი. кай ვიდეო. აი, ბიჭო, 100-ი 98 სპინჩი კარაბინი არ დააგდო, ხო არ ღადაო. რა? ე ბიჭო, გადი, ეხა და M4 გააძლიერე. არ წავედი ხალხო, რა. ეს ვიდეო თუ ავ 100,000 ლაიქზე კიდე ერთხელ დავატრიალებ ხოლმე. ჯერ M4-ის გაძლიერება ანახი ხალხს, M4-ის. რა M4-ის გაძლიერება? სულელი ხوار ხარ, ბიჭო, რა გგონია? M4-ის გაძლიერება. და რა, რაზე გაძლიერდება M4? რა გგონია, მაინტერესებს. აჰა. ბიჭო, კლასიკი გაუკეთე. რა თმიდა ეს? გააკეთე, ბიჭო. რა ის? ეს ხო რა უნდა დააფქრე? ეს ბოლი? რა უნდა დააფქრე? და რა თმინდა ეს ბოლი? არ მინდა ხო ვაფშე არ. ხო რა უნდა დააფქრეიდო? არ წავედი ხალხო, აბა ეთ ეს იყო კარაბინის სპინი რაცაც აღარ გავხსნი არასდროს. მადლობა რომ გავხსენი კარაბინი. მადლობა რომ ყურეთ. მაგრამ და გამიწორდა. მოკლედ кайიყო. არც დავარენდერე პირდაპირ ძებ გაგისწორდებათ. წავედი აბა ეთ.